ასეთ რთულია ოთახიდან გამოსვლის შემდეგ სინათლის ჩაქრობა. თითოეული მჟუტავი ნათურა, რომელიც ცარიელ ოთახს ანათებს, ჩვენი პოტენციური მტერია. ამას ცოტა გვიან, მაგრამ მაინც მიუხვდით. ხოდა აგერ უკვე მეხუთე წელია სასტუმრო შერატონ მეტეხი პალასი სპონსორ და მხარდამჭერ კომპანიებთან ერთად ერთ-ერთია მათ შორის, ვინც დედამიწის საათს აღნიშნავს. Sastumru Sheraton Meteh Palace uko mekhutet aris uko mekhutet tseliya rats am aktsiashi aris chartuli Sastumru Sheraton Batumi rogorc ki gaixsna uko meutkhe tseliya principshi rats ai am aktsiashi aris ghonizebebas rats shekheba igive ghonizeba imarteba Batumshits aseve vaketebt koktel stumrebistvis mat fugzavnit tserilebs rom chamoviden da shemoverden am aktsias da svatashoris sharshandeli da ubum tsinatslebidan gamomdinare geugnebit zalyan didi da interesoba iko titon stumre pista ჩვენი კორპორატიული კლიენტები. დედამიწის საათი გვაერთიანებს პლანეტას. ასეთია წლევანდელი მსოფლიოში ყველაზე ფართო მასშტაბიანი გარემოს დაცვითი ღონისძიების სლოგანი. Ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ჩვენი ამ მოწოდებით, რომ ხვალ 23 მარტს საღამოს 9:00-დან 10:00-მდე ყველამ გამოდოს არასაჭირო განათება, ეს იქნება სამთავრობო ორგანიზაცია, არასამთავრობო ოჯახი, თუ ის დაწესებულება, სადაც არ არის აუცილებელი ამ პერიოდში განათების არსებობა. Ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ყველა მიიღებს ამ ჩვენს თხოვნას, გაითვალისწინებს და მასშტაბურობა დამოკიდებული არის სწორედ თითოეული ადამიანის ცნობიერებაზე, თითოეული ჩვენი საზოგადოების და ზოგადად მოქალაქის, ამის ნახოთ უკვე ხვალ როგორ ჩატარდება აქცია. Probably we cannot live without electricity. Რა თქმა უნდა, ჩვენ არ შეგვიძლია ელექტროენერგიის გარეშე ცხოვრება. ვერც უკან დავბრუნდებით შეცდომების გამოსასწორებლად, მაგრამ ახლა საქმე იმაშია, რისი გაკეთება შეგვიძლია. ეს მსოფლიოსთვის ერთსაათიანი დავალებაა. ადამიანები ერთად ვიკრიბებით და ვმოქმედებთ. მაგრამ ეს არა ერთმა ქალაქმა, ერთმა ქვეყანამ და არა ერთმა ადამიანმა, არამედ მთელმა დედამიწამ ერთად უნდა გააკეთოს. ამბობენ, სანამ საკუთარი თვალით არ ნახავ, ბოლომდე ვერ იჯერებო. მაგრამ ელექტროენერგიის გარეშე და ამომშრალი მდინარეებით დარჩენილი დედამიწის ნახვა ალბათ არც არავის გვინდა. Celebrate. Ჯერჯერ უკვე 4 წელიწადია შერატონთან ერთად აკეთებს ამ აქციას და ძალიან მოხარულები ვართ, რომ ჩვენი პროპაგანდის შედეგია ის, რომ ეს თემა გახდა პოპულარული. თუმცა ჩვენი ხმა მარტო არ ყოფნის ამას და მე ყველა ჟურნალისტს ხვდა, ყველა ტელევიზიას, ყველა გაზეთს, ყველა რადიოს არ დაიზარონ ამ თემის პროპაგანდა. ეს არ არის ვინმე კონკრეტულის რეკლამა. ყველას ყავს შვილი, პატარა ძმა, პატარა და მომავალი. ხო ყველას აქვს, მომავალზე ხო ყველა ფიქრობს და ძალიან შორს არ არის ის დღე, როდესაც შეიძლება ეკოკატასტროფების მოწმეები გავხდეთ. გასულ წლებთან შედარებით სტატისტიკა ნელ-ნელა სასიკეთოდ იცვლება. და არა დედამიწის, არამედ ჩვენი და დედამიწის სასიკეთოდ. უფრო და უფრო მეტია მნიშვნელოვანი ღონისძიების მხარდაჭერის მსურველთა რიცხვიც. ვესწრებოდით, კარგად სწავლობდით, რისთვის როგორ კეთდება ეს ღონისძიება და უკვე ბოლოს გადავწყვიტეთ ზუსტად 2012 წელს. თუ რატო გადავწყვიტეთ, მოგახსენებთ, ეს წელი იყო ახალი ნათებისთვის წვანე ინოვაციის წელი, როდესაც ჩვენ დავგეგმეთ არაერთი მწვანე ღონისძიება და აქციებიც კი. სწორედ ამ დროს შემოვიტანეთ კიდევ ესეთი LED განათებები, დიოდური განათებები, რომლებიც არის დღესდღეობით ყველაზე ეკონომიური განათება, რაც კი არსებობს მსოფლიოში და აი ამ ყველაფრის ფონზე გავხდით ამ ღონისძიების სპონსორები. დედამიწის საათს მსოფლიოსთან ერთად თბილისიც 23 მარტს საღამოს 8 საათზე აღნიშნავს. ელექტროენერგიას 60 წუთის განმავლობაში სასტუმრო შერატონ მეტეხი პავლასთან ერთად სხვა მსხვილი ობიექტებიც გათიშავს. ნურც თქვენ დაიზარებთ და გადაჩახჩახებულ ოთახში კომპიუტერის წინ ჯდომის ნაცვლად გამორთეთ ელექტროენერგია დედამიწის გადასარჩენად.